მოგესალმებით. Моклет, მოგახსენებ სტომატოლოგიური კლინიკა დენტა კლუბის შესახებ. თბილისში წარმოდგენილია ორი ფილიალის სახით. ყველა სტომატოლოგიური კუნალობა ტარდება თანამედროვე საერთაშორისო გაიდლაინების დაცვით. ჩვენს პაციენტებს გააჩნიათ მთელი რიგი უპირატესობები. პირველ რიგში ის, რომ ერთ სივრცეში შეგიძლიათ ჩაიტაროთ მთელი რიგი სტომატოლოგიური манипуляციები და მკურნალობა. ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი კლინიკის გახლავთ ის, რომ გვაქვს ძალიან ბევრი და კარგი სადიაგნოსტიკო აპარატურა. ექსკლუზივი, რაც გააჩნია ასევე დენტო კლუბს და მთელი საქართველოს მასშტაბით, მხოლოდ კლინიკა დენტო კლუბში ტარდება მკურნალობა მალხენი აირით, ანუ მხიარული გაზით, რომელიც ფიქრობ, რომ მაკოს ჩაუტარდება. ცოტა დამნერვიულობ უკვე. ჩვენი კლინიკიდან გახლავთ ჯამრთელი, ჯანსაღი და ლამაზი ღიმილით.